ჩვენი შემდეგი სტუმარი არის ამიერკავკასიაში რეგის ერთადერთი შემსრულებელი ბენდის ვოკალისტი ლაშა ნოზაძე. გამარჯობა. გილაცავ. შედაბისა. გილაცავ. ადამიანის დაბადების დღეს როგორ ხარ? განაცხობაზე არ არის. აკერ ქალბატონმა თამარმა წიგნი დატოვა. დავიწყეთ, აი ეს წიგნიც აკიდოს. მოდი დავიწყოთ თქვენი ბენდით. Radis chamoqalibda es ben. Tu davitsqot imit rodis gagitatsat. Tu davitsqot imit win aris tkuntvis Bob Marley. Ai tkuena archiet rogorc gesia mod. Kai. Saidanat ginda ikidan daiqet. Bob Marley megobaria ekha, magram manamde is iqo rakvia. Khazis matarebeli tkuat zemokmedeba ramats ikonia da bavshoba ra kide imidom rom ძალიან ბევრი კავშირი შეგიძლია იპოვო სანამ იდეალური გახდება შენთვის ადამიანი შორიდან. ხო და მე მქონდა ამის საშუალება, იმიტომ რომ ეხლა გურიის თეფში და წლებში გავატარე დიდი დრო და ეხლაც იგივე და შესაბამისად ის თუცის ფერფთაზე მე გომის ფთაზე რა და ნუ იმოქმედა ბავშვობაში ეხლა ჩარჩა კიდეც მაგრამ ну როდესაც დასრულას აქვს და მithumete შემოქმედება შევეხებით მიხვდებით რომ დედამიწაზე არიან ადამიანები ვინც მისიით იგზავნებიან აი ყველა არ მოდიან მოკლედ და ну ამ შემთხვევაში ეს ერთ-ერთი კაცი შეგვიძლია ვთქვათ იმიტომ რომ მისიონერი იყო იმიტომ რომ საქართველოს ამითი სავსე იყო და არის არის კი ხო ხა სადვაზე ილია და შოთა მთელი ამბავი და აი ეს გახლავთ ბატონებო და ბატონებო იამაიკელების აღმაშენებელიც ილიაც და მოვიწევან ეს არის თქო იამაიკელების შოთა რუსთაველიაც და იმდენ თემატიკას მოიცავსო ჩვენი ვებხის ყავსანის კოლონიიდან თავისუფლებამდე ეს კაცი და ეს გზა რა და ნუ ეს თავისუფლება კიდე ისეთი დავიცნება რომ არ მთავრდება მისკენ სტრაფო რა არის ჩვენთვის თავისუფლება ბარემ ჩამოვარდა მაგაზე ლაპარაკი თან ასეთ თავისუფალ კაცზე საუბრობს და თავისუფლება თავად ღმერთის შეგზნებაა და თავის თავში უფლის აღმოჩენა ადამიანში რომ ისე მყარათი დიგეს რომ პირდაპირ კავშირში იყოს და მიწა მხოლოდ სასტუმრო იყოს რა ანუ მაგის გაგებაა თავისუფლება თორე ამ მიწას რო ეღაუჭებიან ეს თავდება ბოლო-ბოლო და მიწად მოსული ისე მიწასთავა შესაბამისად თავისუფლება არის თავისუფლება ნუ იყო კავშირს თუ ჩვენ გაინტერესებდა როდის ჩამოყალიბდა ბენდი სტუდენტობის დასაწყისის პერიოდი, როცა გავბედეთ რომ რაღაცა ხმა მოგვეღო. 2008-ში უკვე ოფიციალურად ყალიბდება ჯგუფი რეგიონიდან დღემდე გას. ჩვენ ვუსმენთ თქვენ შორს კარგეს მისთვის. ხო, ამას მე კიდე მოვუსმენთ და ანუ რა განსაკუთრებულობას მაგას მაგალითად ქართული ნოტები და ქართული ჟღერადობა. Ну, ეს შეგვიძლია თქვა. ეს შეგვიძლია თქვა, რომ ჩვენი თავარი იარაღია, როგორც პიროვნული ისე ერის ალბათ, იმიტომ რომ ქართულ ენას აქვს უნიკალური ჟღერადობა და ასოების ის თანწობა, რომელსაც დედამიწის ალბათ 99-18% ვერც გამოთქვავს. ეს არის ჩვენი ასოების თანწობა. მეტეს ხრიჯი ყველგან მიმეორებ ამას, იმიტომ რომ რო ლაპარაკობ ეს მსოფლიო ფესტივალებზე აღმოჩნდა რა, რომ ჩვენი ნამღერი ინგლისური ნაკლებად საინტერესოა მათთვის და ჩვენი ქართული ნამღერი ნუ პირდაპირ შოქს იმიტომ რომ სხვა პირის აპარატი გაგვაჩნია, სხვა ძალიან ძველ ენაზე ვდგავართ რა, ესე ვთქვათ და ეს არის ჩვენი მთავარი სიმდიდრე, კი და პირდაპირ თხოვნაში უდევთ, ესე რომ ვთქვათ, ვისთანაც გვაქვს ურთიერთობა ფესტივალებს, რომ ჩვენ მხოლოდ ჩვენ ენაზე მოუყვეთ, ყველაფერს გებულობთ ვარვინეს თარგმანიო და შესაბამისად, ნუ ეს ქართული ადვილად იცნევს იმ სამოს, რომელსაც ვთქვათ, დედამიწის მთლიანობისკენ სვლა შეუძლია. თუმცა ეს სტილში რეგე ისეთი ამბავია რომ რეგე რეგეთ რო გახლდა მე ითარგმნა ესე თორე
ეს სამ აკორდიდან ეს ვიბრაცია მოკლედ დგას ფანდურზეც დგას კიდე ბევრი ერების ბევრ საკრავზე რომელიც მათ გულს წარმოაჩენს თქვა ესე რომ გავშალოთ და ჩვენთან რეგე ესე იგი იკრებოდა ძალიან ადრე ესე გამოდის თის კოსონებთან თუ ანუ კაფის პერიოდში ერთ კუფლეტს რომ მე ვამბობ მეორეს თქვენ იქ ერთი და იგივე რითმი იდგა მიხვდით თქვენ სულიდით შიგნით მელოდიას და ესე იგი უბრალოდ გამოსხვა ეს ყველაფერი და ბოლოს სადღაც დაერქვა სახელი ესე რომ თქვა და ამან განაპირობა მე მგონი ზუსტად ესეთი კარგი პირისაპარატი რო გვაქვს ესეთი თანწყობა რო გვაქვს ასოების რომ ამიერკავკასიაში თქვენ ხართ ერთადერთი რეგის შემსრულებელი. Ну, ერთ-ერთი უკეთესი იქნებოდა, იმიტომ რომ, ხო, ну, ჯგუფი, ხო, რომელიც რეგეში მუშაობს, ერთია, კი ბატონო, მაგრამ ну, რეგე დაკრული აქვს ბევრს ჩვენამდეც და ჩვენ შემდეგ უამრავი დაუკრავს. Ну, ესე მასე თუ უკეთესი თოგურიტოს ფანჩელის რეგია, როგორი საათი ვიცა, თლა, ყველაფერი აბსოლუტურად და მაგარია, კი, კომპოზიტორს უყვარს რეგე და ზოგადად ეს ჟანრი აკეთებს აქცენტს სოციალურ პრობლემებზე. მოდი მაყურებელსაც შევახსენოთ შენს მუსიკაში და შენს ნამღერში რომელ სოციალურ თემატიკას ეხები ყველაზე ხშირად და რა გაწუხებს? ხო, ну, თერანაც თქვით, თავისუფლება არის ამოსავალი წერტილი. ამ მუსიკის საერთოდ, იმიტომ რომ ეს მუსიკა აღიარებს მხოლოდ და მხოლოდ სიყვარულს და სწრაფვას ბედნიერებისკენ, ჰარმონიისკენ, ესე რომ ვთქვათ, არა ხოცვისკენ, არა. და ეს ჩვენი მითუმეტეს ჩემი პირადად და თქვენი რელიგიური ხაზისთვის, მართლმადებელი ქრისტიანისთვის, მართლმადებელი ქრისტიანისთვის ეს არის ამოსავალი წერტილი, იმიტომ რომ მისივე რელიგია კარნახობს, რომ ის იყოს მიმტევებელი და არა დამზიელი, ხო? და რაღაცის წინააღმდეგ სიარულს, რომ რაღაცისკენ სიარული ჯობია, კონკრეტულად სიგეთისკენ, ამას ემსახურება. შესაბამისად, ჩვენი ტექსტების არ არის ტექსტისთვის დაწერილი ტექსტი. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ეს იქნებოდა ცარიელი. და არასდროს არ ტოვებთ ძველ ქართულ გენოფონს, რომელშიც უამრავია ნათქვამი ამის შესახებ, რომ ადამიანის იდეალი უნდა იყოს ადამიანებისთვის სიკეთის მომდანი, ანუ თეოცენტრული უნდა იყოს აზროვნება და არა ეგოცენტრული. შესაბამისად, სიყვარული, თავისუფლება და სამშობლო ჩვენი ამოსავალი წერტილებია. სადი წერება ხოლმე მე ამ შინაარსის ტექსტები იქით ზემოთ კომისი ფაზა არა ეხლა იძულო წავიდე რომ დავწერო და ჩამოვიშულა კარი მეც სულ იქვა მაგრამ საქართველოს საკმარისად დიდარი ქვეყანაა თავისი მრავალნაირი ინდივიდუალიზმით რა ამდენი კუთხე ერთ ქვეყანაში ამდენი ენა სხვადასხვა ამდენი ტრადიცია ამდენი ჯერ მასპინძლობა ხო რაღაცა მგონია რომ ჩვენი მთავარი სამოსია რა ისე უყარს ხალხი ქართველს და მიიღება და მასპინძლობა და თავის კულტურის მოხვევა იმაზე რომ ყველა უკრავს ყველა მღერის ყველა ცეკვავს ქვეყანა რა ეს და შესაბამისად ესე იგი ეგ მისია და ფუნქცია ჩვენს გვადებს რა რომ ერს სითფოთი დედამიწას სითფოთი უმასპინძლოს და თავისი ფილოსოფიას კი კი ხომ არ გეგმოთ ისე ახალი ალბომის გამოშვებას ყოველშაბათ კი ჯანონ ყოველი ორი წლის რადიუსში ერთ-ერთი ზამთარი ეკუთვნის ხოლმე ჩაკეტვას ესე ვეძახით და ახლა ჩაკეტილ პერიოდში და გამოცხეს ისე გაზაფხულზე გავაღეთ ჩვენ გამოხვედით რა ესე მოხვედით და გველაპარაკეთ ამ კარგ თემებზე ერთხელ ვიყავი თქვენს გამოსვლაზე პირველ კურსზე ვიყავი და მაშინაც ისეთი ამბავი იყო რომ ახსოვს სავსე იყო დარბაზი მე მგონი სად ვიყავი? თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. შეიძლება. კი, მახსოვს და ის სავსე იყო დარბაზი. მე მგონი დღესაც პოპულარულია ეს თემა და ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის ძალიან კარგი. დიდი მადლობა რომ მოგწანდით, ჩვენ ერთად გაიგვიძეთ და მოგვიყევით ამდენი რამ. და ჩვენ ახლა ნახავთ თქვენს კლიპს, რომელსაც ჩვენ წაღან ვიყურებთ და ვუსმენდით კიდევაც და ხო და ამ კლიპის შემდეგ იქნება რეკლამა, მაგრამ ჩვენს მაყურებელს შევახსენებთ, რომ არ უნდა გაგაცხადოთ, იმიტომ რომ წინგელოდება ძალიან საინტერესო ამბები, ასეთივე საინტერესო ადამიანები. ასე რომ კლიპი. Hey Rastafari Sremlishe zwalos himilman Hey Rastafari
Zaslande esade tre meore tre pirvel sargaudes tu kinda shen sirule quella irimebodes unda ibrzolo ancheterde tavi sublevarom gulshi mebodes simatles visi rogoceni seges modes teriarasebos siguarulis gerodes asega imarjob vinsarunda gebrzodes tu trets arizaurasa chenganelian Varmi qualixa da sgelian xis Romelis neliga saulelia Khmerti gazlebs gasagebi shenshia Damze so de shena mokhav shenande shenandate Damze sitso de shenu vakharitsis ro arumalate Damze so de shena mokhav shenande shenandate Damze si so de shenu var kharitsis ro arugalate We'll be right back.